Քարի դրիս ժառանգობაში მეცხრე არხი სარდანდებო რეჟიმში მუშაობს ჩვენი სიგნალი ამ წუთებში პლავ ანძის საშუალებით ვრცელდება დავით ზელფემიანი არაპირებს საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მითითების შესრულება სტერეო პლუსში არ დათიშავს მეცხრე არხის მაუწყებლობას სტერეო პლუსის თანამშრომლებმა მხოლოდ დროებით გამორთეს სიგნალი რომლის მეშვეობითაც მეცხრე არხის სიხშირე ვრცელდება ტექნიკოსებმა ანძაზე პარამეტრები დაასწორეს ზარის გამორთვა არ შველის მაგას ნორმალურად მოიქეც ჩვენ აღმოფხვარით ის ტექნიკური ხარვეზი თუ საჭირო იქნება და კიდე რაღაცა პრობლემა დამატებით კიდე დავაყენებთ ფილტრს ასე რომ ეგ მიზეზი მოიხსნება ეხლა მივდივართ იმისთვის რომ გავზომოთ ეს ყველაფერი ამ წუთში სიგნალი არის მაგრამ ყოველ წამს შეიძლება გათიშო ყველა ვარიანტში გავთიშავენ გასრამდე ის არა ყველა ვარიანტში შეუძლიათ რომ გავთიშონ ხელშეკრულება რომელიც მეცხრე არხს სტერეო პლუსთან აქვს რეფორმებული სრულიად კანონიერია აცხადებს ტელეკომპანია მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბეთაური კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებას ის სიტყვის თავისუფლების კიდევ ერთ უხეშ შეზღუდვას უწოდებს მარეგულირებელი კომისიის ხდომაზეც არ იქნა დაფარული და მარეგულირებელი კომისიის ტექნიკურმა ექსპერტებმა და იურისტებმა დაადასტურეს რომ ხელშეკრულება სრულიად კანონიერად არის რეფორმებული და სტერეო პლუს შეეძლო მეცხრე არხთან ასეთი ტიპის ხელშეკრულების რეფორმება რადგან მეცხრე არხი მაუწყებლობ ლიცენზიის მქონე ტელეკომპანია. ბეთაურის განცხადებით არხზე მიმდინარეობს მიზანმიმართული ზეწოლა ტელეკომპანიას შვიდჯერ დაუწეს ტექნიკა. აბსოლუტურად კანონის ფარგლებში ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული გვაქვს მეცხრე არხს სტერეო პლუსთან, რაც გულისხმობს სტერეო პლუსის ფლობელობაში არსებული ლიცენზიის თანახმად სიხშირული სპექტრის გამოყენებას მეცხრე არხის მიერ აბსოლუტურად კანონის ჩარჩოში იყო. ეს სხდომაზეც არ იქნა დამალული. მათმა ტექნიკურმა ექსპერტებმა დაადასტურეს, ასევე იურისტებმაც, რომ ხელშეკრულება აბსოლუტურად არის კანონიერად გაფორმებული, რომ სტერეო პლუს შეეძლო მეცხრე არხთან ასეთი ტიპის ხელშეკრულების გაფორმება. ეს მათ ნათქვამებში ჩანს, იმიტომ რომ მეცხრე არხი არის ბ ლიცენზიის მქონე, ანუ მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეკომპანია და სტერეო პლუს ასეთი კონტრაქტის დადება მეცხრე არხთან შეეძლო. კომისიის წევრები მიხვდნენ, აღმოაჩინეს უკაცრავად, რომ 71 მეგაჰერცი მიღებადია ტელევიზორებისთვის, რომლებიც თქვენ გაგაჩინეთ. აი აბსოლუტური და მოითხოვეს რა, რომ ეს არ იყოს მიღებადი. ან აბსოლუტურად, ესე იგი, რა უნდა გავაკეთოთ? ან უნდა შეიცვალოს მსოფლიოში ყველა სატელევიზიო პარკი, ან უნდა შეიცვალოს, ხშირად ვამბობ, მაპატიეთ, მაგრამ უნდა შეიცვალოს ფუნდამენტალური საბუნებისმეტყველო კანონები. ვინმე ძალ გვიც ჩვენ ამის გაკეთება? ესე იგი, პრაქტიკულად თუ ესე არ იქნება, მაშინ ისინი იტოვებენ უფლება მოსილებას დაუკითხავად გამორთონ მაუწყებლობა. ჟურნალისტები, ექსპერტები და საზოგადოების წარმომადგენლები შეშფოთებას გამოთქვამენ ტელეკომპანიის ირგვლივ განვითარებული მოვლენების გამო და მომხდარს თავისუფალ მედიაზე ზეწოლა დაფასებენ. ბუნებრივია ეს რაც ხდება არის ერთი პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი, დააზრუნო, დაახშო, გამოთიშო დააჯარიმო, წაართვა, მაგრამ ნუ დამთავრდება ეს, იმიტომ რომ თლიანად აი ამ ზვავის შეჩერება აი ესეთი პრიმიტიული მეთოდებით, გათიშვით, გამორთვით, დაჯარიმებით, გამოგლეჯით შნურისა არ შეიძლება და ეს კრახი დასრულდება ბოლოს. So about the fact that TV9 is მე არ მაქვს კომპეტენცია რომ შევაფასო თუ რამდენად მართებული იყო მეცხრე არხის ანძიდან გათიშვა. მე მაქვს ინფორმაცია რომ საქართველოს მოსახლეობას სურვილი აქვს უყუროს მაესტროს კავკასიას მეცხრე არხს. თუმცა მათ ამის შესაძლებლობა არ აქვთ. იქიდან გამომდინარე რომ ეს არხები არ არის ამ პროს სახელმწიფო. ეს არის თავისუფალ მედიის კიდევ ერთი შეზღუდვა, ვფიქრობ და იმის და მიუხედავად თუ როგორი ისეთი იურიდიული ლაბირინთები არსებობს და როგორ შეუძლიათ რაღაც მიზეზის მოდება. ერთი ფაქტია, რომ თუკი ტელეკომპანია არ არღვევს კონსტიტუციას და ზოგადად კანონმდებლობას, მას უნდა ჰქონდეს უფლება ერთის მხრივ მოიპოვოს და გაავრცელოს ინფორმაცია და მეორის მხრივ საზოგადოებას აქვს სრული უფლება მიიღოს ეს ინფორმაცია მისთვის
ხელსაყრელი ნებისმიერი საშუალო ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება რომელიც საერთოდაც არ იყო მიღებული მარეგულირებელ კომისიაში ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული ერთ-ერთ კონკრეტულ კაბინეტში შემდგომში დაირეკა და უთხრეს რომ ეხვალ ამ გადაწყვეტილებას მიიღებთ და მიუთითებთ რომ 14 საათზე ეს არქი გაითიშება. როდესაც მართლაც ხელისუფლება უნდა იყოს დაკავებული იმით რომ მაქსიმალურად უზრუნველყოს ხო სწორედ მედია პლურალიზმი, მისი პასუხი აი ამ ყოლაფერზე არის ის რომ ის უჩერებს მეცხრე არხ სიგნალს სრულად გაუგებარი, ასე ვთქვათ, და უქმნის ძალიან სერიოზულ პრობლემებს, ზოგადად მეცხრე არხსაც და იმ ერთადერთ საკაბელო მაუწყებელსაც, რომელიც თავს მეცხრე არხის სიგნალს გლობალს ყოველ კვირა ახალ-ახალ პრობლემებს უქმნის. როდესაც ვსაუბრობთ მთელი ამ ხნის განმავლობაში, როგორც ქართული NGO-ები, ისე საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლები, რომ აუცილებელია მედია თანაბრობის პრინციპის დამკვიდრება ქვეყანაში, აუცილებელია არჩევნების წინ ყველა მედია საშუალებას, საზოგადოებას და ამომრჩევლებს ჰქონდეს წვდომა, დღეს ასეთი რამის გაკეთება. ეს ნიშნავს წახვიდე ყველას წინააღმდეგ. კომისიის გადაწყვეტილება და წვდომა არ იყო იმდენად და მე ვფიქრობ, რომ არ არის იმდენად დამაჯერებელი, რომ დარწმუნებული ვიყო ტექნიკური ხასიათის შეკითხვები, რომელიც დღეს არსებობს, ყველას პასუხი გაეცა. ვფიქრობ, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად დასაბუთებული იყო შუამდგომლობა, ჩართული იქნენ საქმეში ტექნიკოსები, ექსპერტები, რომელიც სწორად შეაფასებენ ამ მოვლენებს.